რისთვის ემზადები? რა ხდება ამდენი მანქანები, ამდენი დროშები? არ ვიცი, მე მომიყვანეს, მე ვარ მუშა. გასაგებია, მაგრამ სად მიდიხართ, ხომ უნდა იცოდეთ? არ ვიცი, ვერ გეტყვით. არა, ჯერ არ უნდა იცოდეთ პასუხს. ნუ რა გეტყვით, ჩემს გარდა რამდენი არიან? ვის შეიძლება რომ ვკითხოთ? ნუ ვიცი, ახალგაზრდების მეტი რა არიან. რა ვერ გეტყვით. სად მიბრძანები და მცხეთაში სააკაშვილს უნდა შევხვდე. ჩემი გოგო მერიაში მუშაობს, მთელი ვარკეთილში ცხოვრობს და მთელი ვარკეთილი სულ ჩემი გოგოს ის არის ხელქვეითი, რომ იმასა ბარია. კარგით, მადლობა. თქვენ ხართ მძღოლი? კი. და რა ხდება? მე ვერ გეტყვი არაფერი. ეს სასჩვენოს რაღაცა შეხვედრება არის სასურნელო. თქვენ ხართ გაბარებული, ხო, რომ წაიყვანოთ ხალხი, ხო? სად მიდიან კონკრეტულად, რო იცით? მცხეთაში. მცხეთაში, ხო? კარგით, მადლობთ. შიდაკარს გაუმარ? სამეგრელოს გაუმარ? კახეთს გაუმარ? ქვემო ქართლს გაუმარ? ჩვენ ვართ ხელისუფლება, რომელიც არის ხალხის ხელისუფლება, რომელიც მუშაობს ხალხისთვის და რომელიც არჩეულია ხალხისგან. ამიტომ ჩვენ არ გვინდა რომ ცალკე ვიდგეთ სცენაზე ჩვენ და ისე გამოვიდეს, რომ სცენიდან მოგმართოთ. ჩვენ გვინდა რომ სიმბოლურად თქვენი ნაწილი, თქვენი წარმომადგენლები ჩვენთან ერთად იყვნენ სცენაზე. მე მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩვენ დღეს ვდგევართ ერთად. ჩემო კარგო და მაგარო ხალხო, მოგესალმებით ყველას. მომავალ წელს პენსიები კიდე გავზარდოთ, კიდე მეტი ადამიანი დავაზღვიოთ. მცხეთაში ახალი საავადმყოფო რო აშენდა, კიდევ მეტ ადამიანს მიუწოდებოდეს ხელი. თიანეთში საავადმყოფოში კიდე მეტ ადამიანს მიუწოდებოდეს ხელი. ყაზბეგშიც, დუშეთშიც. ძალიან კმაყოფილი ვარ. მეგონა რომ პრეზიდენტს შევხვდებოდი, ეტყობა არ ვიცი რა მოხდა. ძალიან გვინდოდა რომ შევხვედრიყავით, მაგრამ სხვადასხვა რეგიონებშია ეტყობა დაკავებული და ვერ მოვიდა, მაგრამ ძალიან არის შეცვლილი მცხეთა, ძალიან მომეწონა. და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ ამ მთავრობის. რომელი სოფლიდან ხართ? ქსოვრისი. როგორ ჩამობრძანდით ქსოვრისიდან? ქსოვრისიდან მიკროავტობუსებით ჩამოვედით.